სხვაკითხებს ეწევება დღეს მიშენსა უსულფაც. პირველი და მთავარი არის ის, რომ სანამ ყველა კანონი არ გაუქმდება, რომელიც აფერხებს ევროკავშირთან მოლაპარაკებების დაწყებას, იქამდე ჩვენ არ აქვს პერსპექტივა და მეორე არჩევნების სამართლიანი ჩატარებაც არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი მოლაპარაკების გახსნისათვის. საბოლოო ჯამში რო შევაჯამოთ, სანამ ქართული ოცნება არის ხელისუფლებაში, ჩვენ არ გვაქვს შანსი მოლაპარაკებების გახსნის. აი სამეს თემას თან ვარგარეთ ცხოვრობთ ემილოც სარიძე 4-ის მიცემის საშუალება და ბოდიშის მოხდასთან სამფალს ივანიშვილი და ახლა კი კონსტიტუციური უფლებასაც ართულებს და ამასთან დაკავშირებით. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ თითოეულ მოქალაქის უფლება იყოს დაცული, რომ მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში. ხელოვნური ბარიერების შექმნა, რასაც ცენტრალური საარჩევნო კომისია აკეთებს, არის ბიძინა ივანიშვილის დავალებების შესრულება და სხვა არაფერი. სწორედ ამიტომ მათი უფლებების დასაცავად ვართ დღეს სასამართლოში მოსულნი. ანტიკორუფციული ბიუროს გადაწყვეტებასთან დაკავშირებით რომ გითხრათ? ხორაჟდენ კუპრაშულმა დღეს კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ის არის ბიძინა ივანიშვილის დავალებების შემსრულებელი პირი, რადგან თუ მიაჩნდა, რომ კანონს სწორად განმარტავდა და სწორად ასრულებდა თავის მოვალეობას, მაშინ რას ნიშნავს ესე მოლაპარაკებებით კანონის ასრულებაზე უარის თქმა? ერთი რამ ცხადია, რაჟდენ კუპრაშულის განცხადებამ დაადასტურა, რომ ქვეყანას კანონი და კონსტიტუცია კი არ მართავს, მართავს ბიძინა ივანიშვილი. LGBT კანონპროექტთან დაკავშირებით პრეზიდენტმა ხელი არ მოაწერა, თუმცა არც მეტუ არ დაუდია მოტივირებული შენიშვნები არ დაუხდოს. როგორ შეაფასებით პრეზიდენტის ამნაბის, რას უკავშირებთ? ყველა კანონი, რომელიც აფერხებს საქართველოს და ევროკავშირის ურთიერთობების აღდგენას, უნდა იქნეს გაუქმებული. ამის პირობა ჩვენ დადებული გვაქვს ყველა პოლიტიკურ პარტიას ოპოზიციიდან და პრეზიდენტის ამ შემთხვევაში სწორად იქცა. სალმე ზურაბიშვილის გზამის და წინა საარჩევნო გზამილებთან დაკავშირებითაც მინდა კითხოთ და ასევე მოწოდებების შიდა ამბებთან დაკავშირებით წინა საარჩევნოთ რო ხდება ის სხვადასხვა ევროპული ქვეყნის წარმომადგენლებს და ასე შემდგომ, ასევე იყენებს თქვა ამ პლატფორმას იმისთვის რომ შეხვდეს იმიგრანტებს. თქვენი აზრით აი არის საუბარი რომ გერმანული კანონმდებლობითაც ეს აკრძალულია იმიგრანტებთან წინა საარჩევნო კამპანიის დროს შეხვედრა არ გვაქვს თუ არა პრეზიდენტი? მერწმუნეთ, რომ გერმანულ კანონმდებლობას გერმანიის ხელისუფლება პრეზიდენტს არ დაარღვევინებს და პრეზიდენტი ასრულებს საკუთარ კონსტიტუციურ ვალდებულებას, დადის საზღვარგარეთ და იცავს საქართველოს კონსტიტუციით აღიარებულ 78 მუხლით აღიარებულ ვალდებულებას, რომ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ გავხდეთ ევროკავშირის წევრი. სამწუხაროდ მარტო პრეზიდენტი ასრულებს ამ ვალდებულებას კონსტიტუციური ორგანოებიდან. მადლობა.